Bom, que salve, meu bem, cabra, bom, meu ponto, tudo bem, que eu apenas scroll, da tinha um de hoje, pá. Bom, que salve, meu bem. Bom, que Minecraft, Penix, Crow, Sam, Karoshi, da, mo, que tinha que ter um gau, que tinha só pliceque. Sam, na rota, bora, me chita, que mal, eu vou cortar. Ai, que misani, me cosmoti, Sam, me disse like, Sam, me disse audi, Sam, me disse like, que vinha, que não, tu vinha, tu gaga, que Penix, Crow, Sam, Karoshi, episode B, audi, da, wall, like, que pida, ამოდი ნახოთ ახლა რა ხდება ჩვენ სოფელში. რამბები არის. ოპა, ის ვინ არის? ნახე, ვიღაცა ლურჯია. ვინ არის? შელი გაიჩიდა. შელია ქალაქი. ო, შელი, უდი ჩამოხვიდი? რა შევი? ვა რა? გამარჯობა კროუ, შენი დახმარება მჭირდება რა? ჩემი ელაგები დავკარგე, შეგლია მოპონილო? კი. ბონუს ვიყავი აქ, ნახე, 1360 რამდენი? 1360 1186. ამ კოორდინატზე უნდა წავიდე ძახით, მაგრამ მოიცა, იარაღები დაგჭირდება. ჯერ სახში უნდა წავიდე, რომ ავიღოთ იარაღები. წამო. გაუგცენია რა სახში. ვა, პატარა სოფელი, რა როცა. ნამდვილად წამო. წამო, ბიჭო, რა იარაღები წავართ ეს ეგეთი შელის. შელი იმას ისურს ხომ მეტად აღარ. შელი შოტგანია, კი. ო, რაღაც ავტომატი მაიმუნები აქვს ხომ და. რა მაგას ანიელ წავართვის, ვინ წავართვის შელის იარაღში? მაგას როგორ მეკარეს ვაფშე, პინტობის სახის მგრევს ხოლმე. აუ მოვიდეთ, ოპა, დაიმონდის იარაღები გვაქვს აქ, შენიერი მაინიგანების დავითრიეთ ბლომად. ეთელი ამბები, ოპ, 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 ეგარი, ჩავიცით ახლა. სიო შარშია, ვინც არ უნდა იყოს უბრალოდ შარშია, ესეც კიდე რა. დავიდა. კოორდინატები გახსოვს? თუ კიდე მივიდა, წამო კიდე მკითხება. რაღაც 1300-იო და 1100-იო თუ რაღაც ეგეთი. დავა წამო წავიეთ ის ფრთხილს. კოორდინატები უნდა, ა? ვინც არ მოხსე წამო. აი, ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. შენ, ნა, შენ ის თუ ბიჭო, შენ ის თუ წარტე, შენ ას გვიზავენ ჩიმი. მოდი გაგვენა დგურები. ბიჭო, -1000 1186, კაი, F3-ს ვაჭერ და ვсё, წავედით ახლა 1360 გვინდა 1180. დავიდა, გავიკეცით. დავეწიკით. აუ, საითარი ჩიმი, კაი. ან იქ რა უნდოდა რო იმდიოდა ვაფშე. ხო, ვინ მოპარა ნეტა, ხო, იგი საინტერესო. აი, შილის ვინ მოპაროს? ვიღაც ისეთივე იყოს, რომ ახლა კი რაღაცა, ალბათ დაიმალა ვიღაც ისეთი იყო და უცებ ჩაარტყა რა. ლიონი, ვითომ? ეონი ხო, ლიონი ხო, ხრება ხომ და შეიძლება გამქრალი იყოს და უცებ მივარდა და რაღაც ეგეთი გაუკეთა რა. შეიძლება ლიონი იყოს. ან შავი ვინ იქნება სხვა? შორსროლი იყო რაღაცა. მე ბელი იყო ამ ვიღაც ასია, ვინ შეიძლება იყოს? ახოთ დაწერეთ ახლა ვი კომენტარებში თქვენი აზრით, ვინ კომენტარებში შეგრევი. დამარცხებ და შილის. ვინ შეუძლია რომ ეს დაიმალოს და აგეთები აკეთოს? იქამდე კიდე ლაიქი არ დაიშიროთ და შეუძლოთ იმის დამარცხება, ვინც არ უნდა იყოს და დაუბრუნოთ შილის იარაღები. ოპა! ხიდო წინ რა ხდება? რა ხდება? წინ ნახე, რაღაცა ისა, რაღაცა ის მწვანე რაღაცებია, ე, დაიმონდები ვითა. ახო, დაიმონდი ვით. ხო, წანი დაიმუნდია თუ რა არის? აუ, ეს ნაი დაიმუნდია. ადგილია, ჩიმი кай. შევიდე? ფიო, მეშინია უკვე შეს. წამო ნახოთ, აბა. ხო, ჩემები ხوار არის? არ ვიცი რა, თან ანათებს რაღაცა ერთ კრიალებს რაღაცა, რაღაც გიჟია დიდი. რაღაცნაირია. დამო მოდი. ხდება. იარაღი მეჭიროს მეც. ხო, ხო, დაიჭირე. ოპა, მარც აქეთ აქეთ ჩავიდეთ. აქეთ ხო? ხო, აშკარად ეგრე მიდის, გზა. ვაუ! რა? სახის მოგაზრობა? ბული ნახე, ბიჭო. აუ, ბული იქნებოდა უეჭველი ბუჩქებში დაიმალა და უცებ გამოუხტა. ესე იცის ბულმა. ნახე, ნახე, როგორი გაგიჟებულია. ბულს რა სახის მოგაზრობა თან ბიჭო, ჩი მოედით ეს პირველად და ბიჭო სახის მოზრობაზე გადავიდა. სანტი ყურება, უკეთე იყურება. ბულ. აუ, არ ვაინტერესებს ჩემი კაი. უკვე არც გიყურებს ისე გირტყავს. ბულ. ბიჭო, რა და რიყუთი დაინახე, იქ იყავი ხა ყუთთან, რაღაც იქ იმალება ალბათ რაღაცეები. ო, რომ ხელაშა მოგვარტყა. შენ მოიმუნო. ვა, რომ ხელაში თყვევიდი. ვაი, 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 ვაი. სად გიყურებს ე მარტო მე ხოლმე. ბული სუგაგიჟა, ნახე, უკან იყურება, არც გიყურებს. ეხა მე შევხედა. შენ მიდი დააყარე, დააყარე. აუ, გეყობა თუ იარაღები არც ვიცი შენ. ძალიან ძლიერი ჩანს, აი, უკუდობია თუ რა არის ჩემ ბული ნახე, აძლიერი ვიღაცა. ამა შელი ვერც მოკლავდა, თან ამ ხელა არის ბიჭო, შელი პატარა არის და გიგანტებულია. ოხ, მე ბრიტავს და მეხმარე. დიდი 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 უკან ხედი, დაუჭე. ვაშლები არ გაქვს? თქილი, თქილი, მაკ, მაკ, მაკ.
ახე არც გიყურებს შენ. არ ვინტერესებს მულს. სახის გაგაზრობოთ რა როგორ გიძღრა. ო რა უხილო სიცოცხლე. დაგვინახა თუ არა პიტაპი სახის გაგაზრობაზე გადავიდა. ოი მე. ოპა ოპა ოპა. ჩემსკი ნუ. შო ვიჭერ ვიჭერ ვიჭერ. ნახე ბიჭო. კიდე უკვე ისე რაღი წამოვიღე თორე სხვა რაღაცი. რა ხდება? რა უბიტურება? ჩემი პანჩური ვერტყავს უკვე. განდიბუ. აჰი ვენი. Ама сокур конივერსტავა მარცხებს ისედი ლირი ჩანჩები. აი სროლი. ეხა ტყვიბი რო გამომელეო მე რა უნდა ხნა ხმალი უნდა ურტყა მარტ. მე მომში შარში ვიქნები. იმედი აქვსო გაუძლებ ხახნა სანამ იარაღი მაქვს იქამდე იქნება რაღაცა. თორე ძალიან უბედურება რა მე დააკდე შემიკაი მგონი ვეღარ ტყვიბი გვაქვს დასუსტებული თუ რა ხდება რა ძალიან. ოუ ძლი. როგორც იქნა არ მიჯერა უბრალოდ ხახნა აუცილებლად დალაიკეთ თუ მოგიწონეთ ეს ამბები დრო კიდე იხილოთ შემდეგ შეხა კიდევ ნახოთ რა ხდება ყუთში აბა ის რაი არაღები ქონდა შელის ბიჭო ის ის აღო ყველაფერს უამტროს ერთი ნასროლით კი მოიცა სორი ზუსტად ოპა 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 გადავტენი აუ შელის რაი არაღები ქონდა ვაუ მე გამარტყი სახყვაო ხადო წამო მალე ახლა მივიდეთ იქ თორე შელი გაგიჟდება არ მოუტანოთ მოიცა ერთი თორში წავიგო თორე სიბნელი არის შეო წამოდით ვიქეცით შემი შელი გაგიჟდება აქეთ არის აქეთ 1360 იყო საეცახვედი შემ ზომბები არიან თან ამდენი არაფერი არ მაქვს ყველაფერი გდემჭა ყველაფერი წამოდით ой მე შელი გაგიჟდება რომ ვერ მოუტანოთ ეხლა დუქსემს შენ არა ერთა იბრიდა ე ბიჭო მე შეგრე მოკვდი რაღაცა გავისროლი და მოკვდი რა ძლიერი იარაღი აქვს თვითონ კვდები რომ ისრიე კეთი რა თუნდა ჩემი კაი შელის თვითონ როგორი იყენებს ეს მაგი იარაღს კი კი მოდი შემსკე პოტივარ აუ სათავარ ჩემი ხეებში გავიჭერეთ როგორ ესე აქეთ არის აი ესე მივედი ზუსტად მაშინაც ოხ ჩემი ეს რა იყო ძლის მოკალი და ბოლოს თავი მოვიკალით ხოი მეორე უიხბლობარი რა სიცხვია ხა ლაიქები არ გაუჭყება თქვენ კიდე ვინც ახ უყურებთ აქამდე და ჯერ კიდე არ დაგილაიქებიათ მია ლაიქეთ და რამდენი ზომბები არიან რა უბედურება თან ძლიერი ზომბები არიან შევსოვი პოვი პოვი ძლივს მივედი ახოს მაგრამ სამი ზომბია და ერთი ობობა რა პოვი ხა მოგერ ჩავარო ვაი მე ვაი ტოპს ეს ზომბი ტოპს ეს ზომბი ხوار ერთის ფრიდავინ ერთის ფრიდავინ ბაბა მიდი მიდი მალე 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 რა ხდება ჩემი ძალიან უბედურება ხდება აქ რა არის მოკვდი გადარჩი ოი მე რამდენი წვანი რაღები ყრია წვანი ბიჭო გახსოვ შემოსასვლელში წვანი ქვები რო იყო მაგის გემზადდება ალბათ ესი რაღები ე ესე ინტეგრიანათები როგორც ის წვანი ქვა აუ გადაო რა მაგარი რაღაცა. აი რატო იყო, რატო ქონდა აქ მოტანილი თამბულს და ეგ წანი რაღაცები ალბათ დამზადება უნდა რომ ბევრი გაეკეთებინა და მე შეიძლება ძინავდე წასულიყო. ხიდოთ ხახო რა ხდება? თუ მოგიწანთ მოკი ხახო ვიდეო აუცილებლად ლაიქები არ დაიშეროთ ეხა კიდე გავისრულოთ. ცილებს კლათ. აი შედა მოკე თუ მოგიწანთ დალაიქეთ, შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში. აბა ხე.